ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო თარიღის გამოცხადების შემდეგ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთა წარდგენას ოფიციალურად იწყებს. დღეს დავით ბაქრაძე თეთრიწყაროს რაიონში ჩავიდა და იქ მაჟორიტარობის კანდიდატად დავით ბეჟუაშვილი ოფიციალურად წარუდგინა. მოსახლეობასთან შეხვედრისას სპიკერმა საკუთარი საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტებზეც ისაუბრა და ადგილობრივების პრობლემებით დაინტერესდა. ასევე ცნობილი ხდება, რომ დღესვე პარლამენტის თავმჯდომარე მაჟორიტარ კანდიდატებს წარადგენს აგრეთვე დმანისისა და ბოლნისის რაიონებშიც. წინასწარი ინფორმაციით ბოლნისში ნაციონალური მოძრაობიდან კენჭს კობა ნაყოფია იყრის, დმანისში კი სახელისუფლებო პარტიის კანდიდატი ისევ კახა ოქრიაშვილი იქნება. ყველა ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატის მთავარი ამოცანა და მიზანი იქნება ზუსტად იგივე. გააკეთოს უფრო მეტი თავისი რაიონისთვის, მოუტანოს მეტი სარგებელი ყველა ოჯახს. ჩემთვის ეს არის მეოთხე წარდგენა და ჩვენ ვაგრძელებთ ხალხთან დგომას და მუშაობას, როგორც ვიყავით ადრეც და ეხლა ახალი გამოწვევებია და ჩვენ მზადავართ ამ გამოწვევებს, ასე ვთქვათ, შევებრძოლოთ. დევილებს ნამდვილად ნაკლებად გეთხოვა. ბევრი, ძალიან ბევრი. უკეთესი იქნებოდა, რომ იქ მოგწანებულიყო დასახლებაში და იქ გაჩნობოდა ჩვენ პრობლემებს. ჩემი ის იქნება, რომ მაგ ბერჟუა ფილმა ჩვენ უბანში, აი თუ ბოლოში ვა, არც გრანტი გვაქვს უბანსა, არც გაზი მაქვს ოჯახში შეყვანი. შვიდი სული ვართ ოჯახში.